ეს რაც შეეხება აქ შექმნილ ვითარებას და არსებულ მდგომარეობას შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იქნება დღის განმავლობაში ის პავილიონი, სადაც საქართველოს უნიკალური პროდუქტები და სოფლის მეურნეობის ნაწარმია გამოფენილი. შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მასშტაბური პავილიონია სწორედ ამ პროდუქტებისთვის შექმნილი და ყველა ესკიზი, ყველა ექსპოზიცია გაფორმებულია დღევანდელი დღესასწაულის მთავარი თემატიკის, ეს რა თქმა უნდა ეხება ვეფხის ყაოსანს. ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო, რაც აქ დამთვალიერებელს დახვდება, დღეს იქნება საქართველოს რუკა, რომელიც არის მთლიანი და რომელიც გაფორმებულია ქართული პროდუქციით და ეს იყო სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთი მიგნება, სწორედ ხილით და ბოსტნეულით შეიძლება ითქვას, რომ ასე ჯანსაღად გამოიყურება დღეს საქართველოს რუკა და რაც მთავარია, ის არის მთლიანი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღის აღსანიშნავად. რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელ ღონისძიებას და იმ ნაწილს, სადაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო წარმოადგენს პროდუქციას შესაბამის კომპანიებთან და კოოპერატივებთან ერთად. ამის შესახებ საუბარს უკვე განვაგრძობთ საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრთან ლევან დავითაშვილთან, რომელიც ახლა გვერდდება პირდაპირ ეთერში. რა არის დღევანდელი დღის მთავარი სათქმელი და რაზე ვაკეთებთ აქცენტს, ბატონ ლევან? დიდი მადლობა. პირველ რიგში მე მინდა მივესალმო ტელემაყურებელს, ყველას მიულოცო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი. მე მინდა გისურვოთ გაერთიანებული, გამთლიანებული საქართველო, ისევე როგორც ჩვენს რუკაზეა დღეს წარმოდგენილი. მე ვფიქრობ, რომ დღეს სტუმარს აქ ძალიან ბევრი საინტერესო პროდუქტი დახვდება, რომელიც საქართველოში იწარმოება იმ თანამედროვე საწარმოებში, რომლებიც სახელმწიფოს თანადაფინანსებით, სახელმწიფოს პროექტების ფარგლებშია შექმნილი. ასევე აქ არის წარმოდგენილი პროდუქცია, რომელიც კოოპერატივების ფარგლებშია შექმნილი. პროდუქციის ასორტიმენტი მართლაც მრავალფეროვანია და ჩვენ ალბათ ყველა ამაყები ვიქნებით, როდესაც ასეთი მაღალი ხარისხის ქართული პროდუქტი შეგვიძლია ვნახოთ. ვიქნებით ამაყე იმით, რომ საქართველოში იწარმოება პროდუქცია, რომელიც ქართულ მოთხოვნას აკმაყოფილებს, რომელიც საინტერესოა ქვეყნის ვიზიტორებისთვის, ტურისტებისთვის და პროდუქცია, რომელსაც ძალიან დიდი საექსპორტო პოტენციალიც გააჩნია. ეს ტრადიციული ღონისძიება და სოფლის მეურნეობის სამინისტრო უკვე წლებია წარმოდგენილია აქ რუსთაველის გამზირზე თავისუფლების მოედანზე. რით არის წლევანდელი ღონისძიება გამორჩეული, რომ გითხრათ, რა არის სიახლეები, რა მიმართულებით უფრო გვაქვს წელს სიახლეები და რა შეგიძლიათ გითხრათ სამომავლო გეგმებთან? ბუნებრივია, წელს თემატიკა არის შოთა რუსთაველის 850 წლის თავი, ვეფხის ყაოსანი მთავარი თემაა. შესაბამისად, დეკორაციებში ეს სულისკვეთება ნამდვილად იგრძნობა და შეგვიძლია ვნახოთ. ალბათ საინტერესოდ არის გამოფორმებული წელს ჩვენი პავილიონი, ყველა სტენდი განსხვავებულია. წლიდან წლამდე ეს იცვლება და ჩვენ გვინდა რომ სიახლე შევთავაზოთ მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველ წელს იზრდება ასორტიმენტი იმ პროდუქციის, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქუდის ქვეშ კომპანიები, კერძო მეწარმეები წარმოადგენენ. მნიშვნელოვანია, რომ ფერმერებს ეძლევათ საშუალება უშუალოდ ინტერაქციის, უშუალოდ კომუნიკაციის ვიზიტორებთან, თბილისის სტუმრებთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო აღმოჩენას ნახავს ჩვენი პავილიონის სტუმარი. თქვენ შვილთან ერთად ხართ მოსული, როგორც ხედავთ, ანუ ესაც არის ერთგვარი სიმბოლო, აქ ხალხი როგორც წესი მოდის ოჯახებთან ერთად. რა შეგიძლიათ თქვათ აქ არსებული თქვათ მდგომარეობის სიტუაციის შესახებ, ხალხის განწყობა როგორია? მოგახსენებთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დამოუკიდებლობის დღე, რომელიც არის ჩვენი ეროვნული დღესასწაული 26 მაისი იყოს საზეიმო, იყოს ეს საზეიმო განწყობა აღქმული არა მარტო ჩვენთვის, არამედ ჩვენი მომავალი თაობისთვის, იმიტომ რომ ჩვენმა მომავალმა თაობამ გაიგოს ის ღირებულებები, რაც ქვეყნის დამოუკიდებლობას უკავშირდება, სუვერენიტეტს უკავშირდება. ეს არის ფუნდამენტური ღირებულება, რომელზეც დგას შემდგომ უკვე ეკონომიკური კეთილდღეობაც, ჩვენი სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაც, ისე რომ უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენ პატივიცეთ ჩვენს დამოუკიდებლობას და ეს ღირებულებები გაითავისონ ჩვენმა მომავალმა თაობამ. მადლობა. სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო ჩვენთან ერთად, ბატონ ლევანი. დღეს აქ არ ამოწურავს თავის საქმიანობას, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. იგივე ტიპის ღონისძიებები იმართება სხვადასხვა ქალაქებში ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის უკვე მცხეთაშიც, სადაც ეს ღონისძიება დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაწილეობით გაგრძელდება.